სახელ ისა მამისა და დაძისა და დაწმინდისა სულისა ჩვენთან არს ღმერთი ყოველ ადამიანს გააჩნია თავისი გზა ცხოვრებისა ყოველი ადამიანი ეძებს ბედნიერებას მაგრამ არ გესმის ჩვენ სად არის ბედნიერება ჩვენ ვეძებთ ბედნიერებას იქ სადაც ის არ არის და ყურადღებას არ ვაქცევთ იმას რაც აუცილებელია ჩვენთვის ვერაერთხელ მითხოვს თქვენთვის რომ აი ბოლო დროს აქტუალური გახდა ისეთი საკითხები როგორიც არის ღმერთი სამშობლო და ადამიანი რატომ ვამბობ მას რომ აქტუალური იმიტომ რომ ზოგიერთს არ ესმის არც ერთი არც მეორე არც მესამე ზოგიერთი ცხოვრობს დღევანდელი დღით დღევანდელი გართობით დღევანდელი უნებებით აინტერესებს ის რაც არ არის საინტერესო აი მაგალითად ხელოვნება ნამდვილი ხელოვნება თუ ის ნამდვილად ხელოვნება ის გაკვება შენ მრავალი დღეების და მრავალი თვეების და შეიძლება წლების განმავლობაში ნამდვილი ხელოვნება არის ზეციური წარმოშობის ღმერთი შთანგმოგონებს ჩვენ მაგრამ არის ცრუ ხელოვნება რომელიც არის ვნებებზე და ისეთ გრძნობებზე აშენებული რომელიც ღლის ადამიანს რომელიც ამცირებს ადამიანს რომელსაც ბედნიერება არ მოაქვს არამედ სადღაც აი როგორც წუმპე როგორც იზიდავს იწოვს და როდის დაახსჩობს არ ვიცით აი ამიტომ ჩვენ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ ფრთხილად უნდა ვიყოთ და უნდა სწორ გავმარტოთ რა არის ჩვენი რწმენა ღმერთი რა არის ჩვენი სამშობლო და ვინ არის ადამიანი თუ ჩვენ ამას გავიგებთ და თუ ჩვენ არამარტო გავიგებთ არამედ თუ ჩვენ ამას გამოიყენებთ ამ ცოდნას ჩვენ ცხოვრებაში ჩვენ ბედნიერი ვიხნებით ჩვენ კრაკოფილი ვიხნებით ჩვენი ცხოვრებით ჩვენი ბედით პავლე მოციქულს
აქვს ნათქვამი, რომ მთელი ქვეყანა ნორეტებაში წევსო, იმას კი არ ამბობს, დგასო, ნორეტებაში წევს, დაწოდილი. Да, а нас, а все эти дети, мизидия робити зала, кинесло в Аргиндодес, шец, кайзулев, сло шец и цвеалем, коротебаш. Ну, მე არ ვიტყვი, მე ბევრი მითხავს სარწმუნოების შესახებ. მე ვიტყვი მხოლოდ ძალიან მოკლედ, კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ მრავალჯერ მითხავს მე სამშობლო და ადამიანი. ჩვენი სამშობლო ეს არის საჩუქარი ღვთისა. ჩვენი სამშობლო ეს არის ყარიფჭე ბედნიერებისა, ყარიფჭე სასოფლოებისა. აი მე მინახავს მრავალი ქვეყანა, ყოფილ მრავალ ქვეყანაში, სადაც ძალიან მაღლა დგას ეკონომიური ცხოვრება. წარმოიდგინეთ, რომ სადაც მაღლა დგას ეს ეკონომიკა და არაფერი თითქმის არ აკლია ხალხს, იქ უფრო მეტია კრიზისი ადამიანის, ადამიანების, იქ უფრო მეტია თვითუკვლელობა. აი რით ახსნათ ეს? ახსნა შეიძლება მხოლოდ ერთით, სადაც იქნება საუნჯე შენი, იქ იქნება გული შენი. აი ამიტომ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი დიდი საუნჯე და მთავარი საუნჯე ეს არის უფალი და სასუფეველი და ჩვენი უკვდავი სული. ჩვენი უკვდავი სული უნდა გახდეს მემკვიდრე, კვიდრი სასუფეველისა, ღვთის სასუფეველისა. აი ეს არის მთავარი, როგორც ამბობს ფილოსოფოსი, ნამდვილი ფილოსოფოსი არის ის, რომელიც ემზადება გარდაცვალებისათვის, სიკვდილისათვის. ჩვენ არ დაგიწია ამაზე ფიქრი. ერთი ქალბატონი ეუბნება ღდეს, რომელიც ფსიქიურად ავადმყოფი იყო. მოძღვარო, მამაო, თქვენი მადლობას წირავს თუ არა ღმერთს, რომ საღიგონება გაქვთო? და მოძღვარი შეშინდა, მე არადროს თავშიც არ მოუსმინეო, რომ მადლობა მეთქვა უფლისათვის, რომ საღიგონება გვაქვს. ადამიანი და სამშობლო და ღმერთი იმდენად დაკავშირებულია ერთმანეთთან, რომ ერთმანეთს ავსებენ. უფრო სწორედ,
სამშობლო და ადამიანი ავსებენ ერთმანეს და ღმერთი გვირგვინივით ადგას თავზე. ეს გვირგვინი არ უნდა დავხარგოთ. ეს გვირგვინი ახაც უნდა ქონდეს და იქაც. არ შეიძლება ადამიანი იყოს ის არსება, რომელსაც რომლის გუდი სავსეა ღვარზდითა. არ შეიძლება ადამიანმა იცხოვროს ღვარზლი და შორით და ბოროტებით. აუცილებლად ადამიანი უნდა განთავისუფლდეს. თუ ვინმე გაგიჭირდა ბოროტება, ბოროტება ბოროტებით არ იხურდება. შენ გაუკეთე სიკეთე და ეს სიკეთე ათმაგად და ასმაგად დაგიბრუნდება შენ. აი ამიტომ დღეს განსაკუთრებით ფიქრობთ ჩვენს მომავალზე. ჩვენ ფიქრობთ იმის შესახებ, თუ რა მოედის საქართველოს და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მომავალი ღვთისმშობლის ფარველობის ქვეშ მუდამ იქნება და ჩვენი მომავალი მშვიდობიანი იქნება. მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ ღირსნი აი ამ ღვთისმადლისა. ღმერთმა მოხსეთ სიმრძნე, ღმერთმა მოხსეთ უნარი, რომ და ჩვენც მეც და ყველას მოხსეს უნარი, რომ გავარჩიოთ თეთრი და შავი, გავარჩიოთ მოროტება და სიკეთე. ღმერთმა მოხსეს თვალი გონებისა. მაგრამ რო გაარჩიო სად არის ბოროტი და სად არის კეთილი, ეს იმას აღნიშნავს, რომ შენ უნდა დასაჯო ისას, შენ უნდა გაანადგურო ის ადამიანი, შენ უნდა დაეხმარო, რომ განთავისუფლდეს ამ ბოროტებისაგან. მე იმედი მაქვს, რომ სიკეთე იმეფებს ჩვენში, ჩვენთან არს ღმერთი. შევახსენებთ, რომ ხუთშაბათს არის დღესასწაული ანდრია პირველწოდებულისა და მეფისა ვახტანგ გორგასალის. საღამოს, ოთხშაბათ საღამოს აქ იქნება ლოცვა და ხუთშაბათს საზეიმო წირვა იქნება სვეტი ცხოველში, სადაც გადისვენებს წმინდა მეფე ვახტანგ გორგასალი. ღმერთმა ბედნიერი შობა ახალწელი გაგიტევათ. ჩვენთან არს ღმერთი.